ენზითი ჯგუფი წარმოგიდგენთ. დიდი მეომრის, ლეონიდასის სახელი ითარგმნება როგორც ლომის შვილი. ბერძენ სპარსელთა ომების დროს იგი სათავეში ჩაუდგა ბერძენთა გაერთიანებულ ჯარს საბერძნეთში შემოჭრილი სპარსეთის მეფის, ქსერქსე პირველის წინააღმდეგ. ლეონიდასი სამას ირჩეული სპარტელით იცავდა ბერძენთა ჯარის ძირითადი ნაწილის უკან დახევას და გმირულად დაეცა თერმოპილას ბრძოლაში. ვინაიდან ლეონიდასი არ იყო ტახტის მემკვიდრე, ისიც ისევე აღიზარდა როგორც ყველა ჩვეულებრივი სპარტელი. იგი იმ შვიათ მეფეთაგანია, რომლებსაც მოუწიათ მკაცრი სასწავლო რეჟიმის გადატანა. შეუსრულდებოდა თუ არა ბავშვ 7 წელი სახლიდან მიჰყავდათ, სადაც აღარასოდეს ბრუნდებოდა. რამდენადაც ბავშვი არა მამის, არამედ სახელმწიფოს საკუთრება იყო. ვაჟს თავს აგელეში უკრავდნენ, რათა სხვა ვაჟებთან ერთად ყოფილიყო და მათთან ერთად გაზრდილიყო. აგელების უფროსებად იმას აყენებდნენ, ვინც გამოირჩეოდა სიამაცითა და გონიერებით. ეს ადამიანი დიდი პატივისცემით სარგებლობდა. მის სიტყვას ყველა აღსაზრდელი ემორჩილებოდა. მათ მორჩილებას ადრიდანვე აჩვევდნენ. 12 წლის სპარტიატები უკიტონოდ დადიოდნენ. მათ ერთი ხელი წამოსასხამი ეძლეოდათ, რაც მთელი წლის განმავლობაში უნდა ხოფნოდათ. მათთვის მოსვენებას არ ძილი წარმოადგენდა, რადგან საკმაოდ არაკომფორტულად ეძინათ ლერწმის საწოლებზე. ლერწამს კი თვითონვე შიშველი ხელებით გლეჯდნენ. ზამთარში კი მეტი სითბოსათვის ლერწამთან ერთად ლიკოფონს იფენდნენ. სპარტიატები დღისით ვარჯიშობდნენ ცურვაში, ჯირიჩი, ჭიდაობაში და ასე შემდეგ. რაც შეეხება ჭამას, ისინი უფროსი სპარტელის სახლში ჭამდნენ. საჭმლის მოტანა კი თავად აღსაზრდელებს ევალებოდათ. ყველაფერი, რაც მოჰქონდათ, ნაკურდალი იყო. ვისაც ქურდობაში დაიჭერდნენ, მას უმოწყალოდ გაშოლტავდნენ, როგორც უხეიროსა და მოუხერხებელს. მათ არ სჯიდნენ იმ მიზეზით, რომ იქურდეს, არამედ იმ მიზეზით, რომ ისინი საკმარისად ფრთხილები და მოხერხებულები არ იყვნენ. გაშოლტვით კი სხვა დროსაც ხშირად ისჯებოდნენ, და თუ ვინმე ამის გამო იტირებდა ან იკვნესებდა, მას იქამდე გაწკეპლავდნენ, სანამ არ გაჩუმდებოდა. პლუტარქე მოგვითხრობს ერთი საინტერესო შემთხვევის შესახებ, რომლის თანახმადაც ერთმა ბავშვმა მოიპარა მელია და მას შემდეგ, რაც სპარტელები მიუხვდნენ დანაშაულს, დამალა ის მოსასხამის ქვეშ. ბრჭყალები და კბილებით მელია ცდილობდა გათავისუფლებას, მაგრამ ბავშვსახეზე არაფერი ეტყობოდა. საბოლოოდ ის გარდაიცვალა მიღებული ჭრილობებით. ერთ-ერთი მიზეზი, თუ რატომ იყო სპარტელთა რაციონი მწირი, არის ის, რომ სპარტელთა აზრით ბევრი საჭმელი სხეულს მიწისკენ ექაჩება და ზრდას უშლის ხელს. სპარტელები 18 წლის ასაკში იწყებდნენ შეძენილი უნარჩვევების პრაქტიკულად გამოყენებას. ისინი წარმოადგენდნენ სასაზღვრო სადაზვერვო და დამხმარე ჯარის წევრებს. არსებობდა ეგრეთ წოდებული კრიპტიები, რომლებშიც ახალგაზრდა სპარტიატები ირიცხებოდნენ. როდესაც სპარტელი 20 წელს მიაღწევდა, მისი აღზრდა სრულდებოდა და ირიცხებოდა სპარტის ჯარში. როცა სპარსეთის იმპერიამ სპარტის დაპყრობა განიზრახა, მორჩილება მოითხოვეს, რაზეც მტკიცე უარი მიიღეს. უმეფოდ დარჩენილი სპარტა საბერძნეთისგან დახმარებას ითხოვდა სპარსეთის უზარმაზარი იმპერიის წინააღმდეგ ბრძოლაში. გაერთიანებული ჯარის წინამძღოლად კი აირჩიეს ლეონიდასი. მოდი და აიღე. სწორედ ეს სიტყვები უთხრეს სპარსელებს სპარტელებმა, როდესაც მათ იარაღის დაყრა მოსთხოვეს. თერმოპილეს ბრძოლაში ლეონიდას შესთავაზეს მეომართა რაოდენობა 1000-მდე გაიზარდა, რაზეც ლეონიდასმა უპასუხა: 1000 გამარჯვებას არ ეყოფა, დასახოსად კი 300 საკმარისია. ამგვარად, ძველი წელთაღრიცხვის 480 წლის აგვისტოში ლეონიდასი 300 სპარტელთან ერთად წავიდა სიკვდილთან შესაგებებლად. მას თერმოპილესთან ბერძენთა დანარჩენი ჯარიც შეუერთდა. საბოლოოდ ბერძენთა ჯარმა 14000 მიაღწია. ქსერქსეს ჯარის რაოდენობა კი მათ ჯარს ბევრად ჭარბობდა. ჰეროდოტეს ინფორმაციით სპარსელთა მხედრობა 2 მილიონამდე ჯარისკაცი თვლიდა. ლეონიდასი 300 რჩეულის პარტელით იცავდა ბერძენთა ჯარის ძირითადი ნაწილის უკან დახევას და გმირულად დაეცა თერმოპილეს ბრძოლაში. პარსელებმა ალყა შემოარტყეს პარტელებს და ლეონიდას დანებება შესთავაზეს, რაზეც უარი მიიღეს. ამიტომ ბრძოლის ველზე ყველა სპარტელი დახოცეს ლეონიდასის ჩათვლით. ამავე ბრძოლაში დაიღუპა ქსერქსეს ორი ძმა, აბოროკომეზი და ჰიპერანთესი. პავლე პირველმა აღმართა ლეონიდასის მონუმენტი თერმოპილეს შესასვლელში. თავად ქანდაკება ბრინჯაოსია, ხოლო მონუმენტს აწერია: მოდი და აიღე. სწორედ ეს სიტყვები უთხრეს სპარტელებმა სპარსელებს, როდესაც მათ იარაღის დაყრა მოსთხოვეს. სპარტელთა გმირულად დაცემის ადგილას აშენებულია ცარიელი სარკოფაგი, რომელსაც თავზე ლომის ქანდაკება ადგას. სარკოფაგს კი აწერია: ცხოველებში მე უძლიერესი ვარ, ადამიანებში კი ყველაზე ძლიერი ისაა, ვისაც მე ამ კუბოში ვიცავ.